გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ეხლა ვიჯექი უცებ და გამახსენდა რა დამემართა ამ ზაფხულს, ოღონდ რო არ მოვყვი, არ შემიძლია, მერე დამავიწყდება. ზოგადად ბევრი იდიოტობა მემართება ცხოვრებაში, მაგრამ ეს დღემდე ჩამრჩა გონებაში. მოკლედ ზაფხულია, პალმასთან ვზივარ, ტელეფონზე ვლაპარაკობ და მოდის ორი ქალბატონი, ეროვნებით სომეხი და რუსულად მეუბნება, რომ თუ შეიძლება ფოტოს გადავიღებთ და ნუ წამოვდექი ფეხზე ეგრევე, რა თქმა უნდა, როგორ არ შეიძლება და დადგა ეს ქალიც, მეც მიუდექი, ხელმკლავი გავუყარე, გავიღიმე, აბა ერთი ფოტო ესეთი, აბა ესეთი ხომ არ გნებავთ, აბა ისე კუკუ, ჭიტა, უ, ე, ა, ყველაფერს ვაკეთებ და ის ქალი რომელიც გვიღებდა, ცოტა უხერხულად იდგა რაღაცნაირად და ვიფიქრე, რომ იმასაც უნდა თქო ფოტოს გადაღება და ან იქნებ ერიდება თქო, მაგრამ კი გამიკვირდა რა თუნდათ ამ ადამიანებს ჩემთან ფოტო თქო, იმიტომ რომ ვიფიქრე, რომ სასომხეთიდან იქნებიან და რა ვიცი რა, ნუ მოკლედ. და ამ ქალსაც ვუთხარი, რომ მობზანდით მეთქი თქვენც თუ გნებავთ თქო და თქვენთანაც ერთად გადავიღოთ თქო და ეს ქალი მეუბნება, რომ არც მეო და არც ჩემს მეგობარს თქვენთან ფოტოს გადაღება არ გვინდა, უბრალოდ გვინდოდა რომ პალმასთან გადაიღო. ვაიმე ხალხო როგორ შემრცხვა. ვაიმე როგორ შემრცხვა. აი გავიპარე, გავიქეცი. დავაძალე ფოტოების გადაღება, ხვდებით? საერთოდ არავის არაფერი არ უნდოდა.